თანამედროვე ტიპის სასათბურე მეურნეობების მშენებლობა ქობულეთში მალე დასრულდება. სპეციალისტები მეურნეობისთვის რკინის კონსტრუქციებს უკვე ამონტაჟებენ. მშენებლობაზე ადგილობრივი კადრებია დასაქმებული. პარალელურად მიმდინარეობს ამერიკული მოცვის სანერგე მეურნეობების მშენებლობა. 12 სხვადასხვა ჯიშის მოცვი 20 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდება. რაიონში მიმდინარე სამუშაოები დღეს რეგიონის პირველმა პირმა სოფლის მეურნეობის მინისტრთან ერთად მოინახულა. Ხუცუბანში ახალი სასათბურე მეურნეობის მშენებლობაზე 20-მდე სპეციალისტი ყოველდღიურად სრული დატვირთვით მუშაობს. სასათბურე მეურნეობაში საწყის ეტაპზე პომიდორს 1 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე მოიყვანენ, თუმცა სამომავლოდ ფართობი 17 ჰექტრამდე გაიზრდება. სათბურის ძირითადი ნაწილი ღია გრუნტის ტიპის იქნება და მას კომპანია ZNC Agro აშენებს. სათბურში სეზონურად 30 ხოლო მუდმივად 20-მდე ადგილობრივი კადრი დასაქმდება. მათ საჭირო კონსულტაციებს პირველ ეტაპზე უცხოელი სპეციალისტები გაუწევენ. თანამედროვე ტიპის სასათბურე მეურნეობის მშენებლობა დღეს აჭარის პირველმა პირმა ლევან ვარშალომიძემ მოინახულა. ეს ფაქტურად ბათუმში აჭარაში არის მეორე ახალი ტექნოლოგიების სათბურე. ახალი ტექნოლოგია ფაქტურად ეს არის ისრაელის კომპანიის მოწოდებული გრინჰაუსის მთელ მსოფლიოში ახორციელებენ პროექტს, მაგრამ დსთ-ს სივრცეში ესაა პირველი და ამის შემდეგ აკეთებენ უკვე აზერბაიჯანში. სულ ეს პირველი ეტაპის 1 ჰექტარი რამდენია, ინვესტიციები რამდენია? ამჟამად მილიონ დოლარს ჯერჯერობით აღემატება და კიდე შეიძლება პლუს 2 ჰექტარი დამატები და ემატება და ღია გრუნტზე რამდენი ჰექტარი? ღია გრუნტზე 15 ჰექტარისთვის გვაქვს გათვლილი. როდის იქნება მზად კონსტრუქცია? კონსტრუქცია აგვიუთია თავისი ბოილერებით აგვისტოს ბოლოსთვის უნდა შევიდეს ექსპლუატაციაში. და თავარი რამდენი კაცი დასაქმდება? 30 იქნება სეზონური თანამშრომელი და 20 იქნება მუდმივი თანამშრომელი 1 ჰექტარზე და დანარჩენი მერე დაემატება ყველას. ჩამოყვანილი არის სუპერვაიზერი იორდანიიდან, რომელიც ხელმძღვანელობს ამ სამონტაჟო სამუშაოებს. ჯერჯერობით ვამზადებთ 1 ჰექტარის ტერიტორიას, შემდგომში დაგეგმილი არის გაფართოება. პროექტი დაწყებულია 1 ჰექტარზე, სადაც პური კონსტრუქცია შემოტანილია ისრაელიდან და იქ რგვა დაიწყება აგვისტოს თვიდან. შემდგომაზე ჩვენ უკვე აი ამ ქობულეთში 1 ჰექტარ ფართობზე დაკრეფილი კიტრი და პომიდორი გვექნება სამომხმარებლო ბაზარზე. ფოთლის შემდეგ აჭარის მთავრობის თავმჯდომარე სოფელ მუხაესტატეში ჩაის ფოთლის კრეფის პროცესს დაესწრო. პლანტაციები სულ 300 ჰექტარზე აგაშენებული, სამუშაოებზე 200-მდე ადგილობრივია დასაქმებული. მათი ყოველდღიური შემოსავალი 7-დან 15 ლარამდე მერყეობს. კომპანია აგროფირმა ქობულეთი ფერმერების მიერ მოკრეფილ თითო კილოგრამ ჩაის ფოთოლს 50 თეთრად იბარებს. 40 ტონამდე ჩაის ფოთოლი უკვე დაკრეფილია. მიმდინარე წელს კომპანია ახალი ბრენდის საჩინოს წარმოებას გეგმავს. ჩვენი მიზანია მაღალხარისხოვანი პროდუქციის გამომუშავება, რისთვისაც პირველ ეტაპზე ვაკრეფინებთ და ვღებულობთ მხოლოდ დუღებს, ჩაის დუღებს, მაღალ რისგანაც გამომუშავდება მაღალი ხარისხის პროდუქცია და შესაბამისად რა თქმა უნდა მაღალ ფასად იყიდება. კრეფთ ასე 15-20 კილომდე. ხეში გამოგიდის ასე 7-8 ლარი, 10 ლარიც. მოცვის პლანტაციები სოფელ ცეცხლაურში ორ სხვადასხვა ადგილას 29 ჰექტარ მიწის ფართობზე გაშენდება. კენკროვანი მცენარის პლანტაციისთვის ნიადაგის პირველადი დამუშავება მიმდინარეობს. მოცვის პლანტაციის გაშენების მიზნით კომპანია სუბტროპიკ ფრუტმა 30,000-მდე მოცვი და სასოფლო სამეურნეო აგრეგატები უკვე შეიძინა. აქვე 6 ჰექტარ მიწის ნაკვეთზე კულტურული მოცვის სანერგეები მოეწყობა. პროექტს სააქციო საზოგადოება სოფლის მეურნეობის კორპორაცია ახორციელებს. კენკროვანი მცენარის პლანტაციების განაშენიანებაზეც ადგილობრივი ბიარიან დასაქმებული. ერთადერთი პრობლემა მართლა რომელიც შეგვდა აჭარაში იყო ეს კენკროვნების ახალი ჯიშების შემოტანა. და კენკროვნები ყველა დაგვანახა, კენკროვანი არ არის, მაგრამ შეიძლება მაგალითი ავიღოთ და ვითომ არაფერი, მაგრამ რამდენი ტონა გაიყიდა უკვე ესე? 20 ტონა გაიყიდა, პარტიაც წავიდა და შემდგომაზე გაგრძელდა. 20 ტონაში ჩათვალეთ 20000 კილოგრამი, 20000 თითო ლარი გადაიხადეს, ლარი გადაიხადეს თითო კილოგრამში და ასეთი ორკვირიანი პროცედურა იყო. პროცედურა არის და რა არის? წელიწადში გვაქვს საშუალება მინიმუმ 3000 ტონა გაიყიდოს. 3000 ტონა არის 3 მილიონი კილოგრამი და 3 მილიონი ლარი შევა ჩვენს მოსახლესთან. ზაბურზე მაგალითად გიხდიან 1 მეტრში 2 ლარი. ხო, ამის დარგვაზეც მეუბნებო კაცო, გულს არ გატკენ და კარგად გამოგიო 1000 ლარზე გახვალ თო თვეში და თუ ასე გაგძლდება, კარგი იქნება რა თქმა უნდა. ამერიკული ლურჯი მოცვი არის ახალი კულტურა სოფლიოში, სულ რაღაც 270,000 ტონამდე იწარმოება და აი გადაყვანილი ერთ სულ მოსახლეზე ძალიან მცირე რაოდენობა მოდის. რა თქვენ წარმოიდგინეთ, ვაშლი და ციტრუსი 80 მილიონი ტონა იწარმოება, ამიტომ ზარდი მოთხოვნა. მეორე სათბურე აქვს მაღალ ტექნოლოგიური აჭარაში.
ჩაის კრეფის პროცესი და იცით რომ ჩაის პროცესი სექტორი მართლაც მნიშვნელოვანია ჩვენთან და უკვე სამი ფაბრიკა მუშაობს და კიდევ ემატება წელს კიდევ დაემატება მარა დიდი აკეთებს კიდევ ახალ ფაბრიკას პლუს ემატება ახალი ტექნოლოგიები დაფასოება მაგრამ თავარი და კიდევ კენკროვნების გაშენების ეს ორი დიდი ფართობი რომელიც მართლა არამარტო მართლაც სანიმუშო იქნება და საჩვენებელი იქნება არამარტო ჩვენი რეგიონისთვის თელიანად საქართველოსთვის 1000 ჰექტრზე გაშენებული რა 20 მეტი ჯიში კენკროვნების რომელიც მიუწევს საშუალებას რომ მოსახლეობას გააშენოს ეს ყველაფერი ნიშნავს ერთს რომ მართლა ჩვენი პრიორიტეტი არის სოფლის მეურნეობა და სოფლის მეურნეობის დარგში მართლა ყველას ვფერდებით რომ მინიმუმ 20 საწარმო მართლა წარმატებული საწარმო ახალი გაიხსნება აჯარაში და მინიმუმ 20 საწარმოში საშუალო თითოში 100 კაცი ეს 2000 კაცი მარტო ამ სექტორში გვინდა ჩვენ დავასაქმოთ და ამის ბუდმივი მომხრე და ამის ყოველთვის ხარდაჭერი ვიქნებით. ქობულეთში სასათბურე მეურნეობების მშენებლობა სრულად ზაფხულის ბოლომდე დასრულდება.